თავი მეორე. მესამე დღეს ქორწილი იყო გალილეის კანაში. იესოს დედაც იქ იყო. იესო და მისი მოწაფეებიც მიიწვიეს ქორწილში. ღვინო რომ შემოაკლდათ, უთხრა დედამისმა იესოს. ღვინო აღარ აქვთ. იესო მიუგო. რამე და შენ დედაკაცო, ჩემი დრო ჯერ არ დამდგარა. უთხრა დედამისმა მსახურებს. გააკეთეთ ყველაფერი, რასაც ისგეტყვით. იყო იქ ექვსი ქვის ჭურჭელი, იუდეველთა გაწმედის წესის თანახმად. თითოში ორი თუ სამი საწყაო ჩადიოდა. უთხრა მათ იესომ, ავსეთ წყლით ეს ჭურჭლები, მათაც პირთამდე ავსეს. კვლავ უთხრა მათ, ახლა ამოიღეთ და სუფრის გამრიგეს მიართვით და მიართვეს. როცა თამადამ ღვინოდ ქცეული წყალი გასინჯა, მან კი არ იცოდა საიდან იყო ეს ღვინო. იცოდნენ მხოლოდ მსახურებმა, რომლებმაც ამოიღეს წყალი. ნეფეს დაუძახა მან და უთხრა. ყველა კაცი ჯერ კარგ ღვინოს ჩამოდგამს, ხოლო როცა შეთრებიან მდარეს. შენ კი აქამდე ინახავდი კარგ ღვინოს. ასე დაიწყო იესომ სასწაულების მოხდენა გალილეის კანაში და გამოავლინა თავისი დიდება. დაიწამეს იგი მისმა მოწაფეებმა. ამის შემდეგ იესო დედამისთან, თავის ძმებთან და მოწაფეებთან ერთად კაპერნაუმში ჩავიდა და რამდენიმე დღე იქ დარჩა. იუდეველთა პასექი რომ მოახლოვდა, იერუსალიმში ავიდა იესო. ნახა ტაძარში ხარების, ცხრებისა და მტრედების გამყიდველნი და მსხდომარე ფულის გადამწველნი. საბლისგან შოლტი გააკეთა და გამორეკა ტაძრიდან ყველა, ასევე ხარები და ცხრები. ფულის გადამწველებს ფული დაუბნია და მაგიდები აუყირავა. მტრედებით მოვაჭრეებს კი უთხრა: გაიყვანეთ ესენი აქედან და მამაჩემი სახლს სავაჭრო სახლად ნუ გადააქცევთ. მაშინ გაახსენდათ მის მოწაფეებს, რომ დაწერილია: შენი სახლის შული შემჭამს მე. მიუგეს იუდეველებმა და უთხრეს მას: რა ნიშანს გვიჩვენებ ამას, რომ აკეთებ? მიუგო იესომ და უთხრა მათ: დაანგრიეთ ეს ტაძარი და სამ დღეში აღვადგენ მას. უთხრეს იუდეველებმა: ეს ტაძარი 46 წელიწადს შენდებოდა და შენ სამ დღეში აღადგენ მას? ის კი თავისი სხეულის ტაძარზე ლაპარაკობდა. როცა აღდგა მკვდრეთით, მისმა მოწაფეებმა გაიხსენეს ამას, რომ ამბობდა და ირწმუნეს წერილი და იესოს ნათქვა მის სიტყვა. იერუსალიმში პასექის დღესასწაულზე ყოფნისას ბევრმა ირწმუნა მისი სახელი, როცა იხილეს მის მიერ მოხდენილი სასწაულები. თვითონ იესო კი არანდობდა მათ თავისთავად, რადგან ყველას იცნობდა. არც სჭირდებოდა, რომ ვინმეს დაემოწმებინა ადამიანის შესახებ, რადგან იცოდა, რა იყო ადამიანში.